მოგესალმებით. ამ ვიდეოში გაგაცნობთ, როგორ დარეგისტრირდეთ ელიადემზე და როგორ შეცვლოთ ელიადემის პლატფორმაზე ნავიგაცია. ელიადემზე რომელიმე კურსის გასავლელად ან თავად კურსის საწარმოებლად საჭიროა გავიაროთ რეგისტრაცია. რეგისტრაციის გასავლელად ვაჭერთ ხილაკ Sign up. პლატფორმა საშუალებას გვაძლევს მარტივად მოვახდინოთ რეგისტრაცია სოციალური ქსელების საშუალებით, როგორიცაა არის Facebook-ი, LinkedIn-ი, Microsoft-ი და Gmail-ის ანუ ელექტრონული ფოსტის საშუალებით. ან შეგვიძლია შევავსოთ მოცემული ველები. ამჟამად რეგისტრაციას გავივლი ელექტრონული ფოსტის Gmail-ის საშუალებით. მაშ ასე, რეგისტრაცია უკვე დავასრულეთ. ახლა კი გაჩვენებთ, როგორ ხდება პლატფორმაზე ნავიგაცია. My კურსის მენიუში განთავსდება თქვენს მიერ არჩეული კურსები. ან თუ თქვენ ხართ ინსტრუქტორი და აწარმოებთ კურსს, თქვენი კურსიც შესაბამისად განთავსდება ამ მენიუში. კატალოგ მენიუდან შევძლოთ ჩვენთვის სასურველი სფეროს შერჩევას. ან შეგვიძლია საძიებო ველში მივუთითოთ კურსის დასახელება. კურსის გაცნობის შემდეგ საწყისი გვერდი საშუალებას გვაძლევს გავეცნოთ კურსის სილაბუსს. და ასევე შეგვიძლია ვნახოთ ინფორმაცია კურსის ინსტრუქტორის შესახებ. კურსის დაინტერესების და გავლის შემთხვევაში ვაკლიკებთ ღილაკს Go to course. ვინაიდან ავირჩიე კურსი და გავხდი ამ კურსის სტუდენტი, ელიადემის პლატფორმაზე ინსტრუქტორის მიერ კონტენტ განყოფილებაში განთავსებული არის კურსის თემატური საკითხები. ვებინარის საშუალებით მოხდება კურსის ინსტრუქტორის და კურსის მსმენელების ერთობლივი ონლაინ ჩართვა. Tasks განყოფილებაში ინსტრუქტორის მიერ შექმნილი დავალებები და ტესტები დევს საკითხის შემოწმების მიზნით. Discussion ბრძანება საშუალებას იძლევა ვაწარმოოთ დისკუსია როგორც თანაკურსელებთან, ასევე ინსტრუქტორთან. ხოლო Participants განყოფილებაში შეგვიძლია ვნახოთ კურსზე დარეგისტრირებული მსმენელები. თანაკურსელების და ინსტრუქტორის ყოველი ახალი შეტყობინება მოგივალთ ელექტრონულ ფოსტაზე, ან შეგიძლიათ ნახოთ ამ ღილაკზე დაკლიკებით. კურსის დასრულებას ახდენთ თქვენი პროფილის log out ღილაკის საშუალებით.